პროფესიულ საქმიანობაში ხელისშეშლისა და ინფორმაციის შეზღუდვის წინააღმდეგ ქუთაისელმა ჟურნალისტებმა ქალაქის თვითმმართველობის შენობის წინ აქცია სახელწოდებით თავისუფალი მედია შეზღუდვების გარეშე გამართეს. ჟურნალისტების თქმით ბოლო პერიოდში მათ არეძლევათ საშუალება დაესწრონ საკრებულოს სხდომებსა და თავისუფლად გადაადგილდნენ მერიის შენობაში. აღნიშნული პრობლემის აღმოფხვრის მოთხოვნით ჟურნალისტებმა ხელმოწერებით შეადროვეს და ქუთაისის მერიაში დატოვეს. ქუთაისში საკრებულოს სხდომაზე მუშაობის პრობლემა ამასწინათ მეცხრე არხსაც შეექმნა.